ვერ შევნიშნე, მაგრამ რო დაარტყა გადმოვაგდო აქეთ ხარეზე. ეს გოგონა ზებრაზე გადადიოდა გადასასვლელზე? ეგაც არ ვიცი, იქიდან მოდიოდა თუ აქედან გადიოდა, არ ვიცი რა, ზუსტად. ა გადა ხოდი მარტო იქიდან იქ რომ მივიდა მანქანა, მე გადმოვარდა აქეთ რა, იმ ადგილს. კონზე იყო რო გადაიყვანეს? კი კონზე. შემთხვევის ადგილიდან სასწრაფო დახმარების ბრიგადის მიერ შემოყვანილი არის 25 წლის ახალგაზრდა ქალბატონი. ტრამვით ფეხით მოსიარულე შეეჯახა ავტომობილი. ამ წუთას პაციენტის მდგომარეობა არის საშუალო სიმძიმეს, ცხეულზე აღინიშნება მრავლობითი ღია ჭრილობები. ამ წუთას უტარდება კლინიკური ლაბორატორიული კვლევები, დანარჩენს დინამიკას შემოგახსენებთ უკვე მოგვიანებით.